ვარსკვლავებით სავსე 65 კილოგრამის კატეგორიას ერთი ქამარი არ ჰყოფნის. აღნიშნული წონის დროებით ქამარზე ერთმანეთს ოთარ ელ მოერტე შეღრიაშვილი და ლუკა მამბერ იობაშვილი გაუპირისპირდებიან. ჩემი სახელია ელ მუერტე, ვინც ჩემ წინ დადგება რინგში, სიკვდილის დიდი საფრთხე ემუქრებათ. ორივე ძალიან მაგარი ბიჭები ვართ, ძალიან მაგარი ჯილკიანი ბიჭები ვართ და გვპირდებით ძალიან მაგარ სანახაობას. შეღვიაშვილი ორ მოგებიან სერიაზეა. მან სატიტულო ბრძოლა შოთა გოგრიჭიანის დამარცხებით მიიღო. ახლა ვიჩხუბებთ დროებით ქამარზე, მაგრამ დროებითი ჩემპიონობა დროებითია, შემდეგ ვიჩხუბებთ სრულფასოვან ქამარზე. ლუკა იობაშვილს გამა ვორის მერე არ უბრძოლია, თუმცა გამა Peaky Blinders-ზე ხმაურიანად გამოჩნდა, როდესაც 70 კილოგრამის მოქმედ ჩემპიონს სიტყვიერად დაუპირისპირდა. მოკლედ უნიკალურ ფორმაში ვარ, ვემზადები, ორჯერადი ვარჯიშები, თავისი კვებით, თავისი ყველანაირი მომზადებით და ჩემი თავისგან ძალიან ბევრს ველი რა ამ ჯგუფში. რისი გარანტიაც შემიძლია მოგცეთ რინგში ბევრი სისხლი დაიღვრება, იქნება ჩეხაობა და ძალიან მაგარი ბრძოლა. ეს ქამარი დროებითია, მაგრამ მჯერა რომ მალე სრულფასოვან ქამარსაც გადავიკიდებ ხრებზე. გამარჯვებული ქამრის გაერთიანებას ბაქან სადისტ გელენიძესთან შეეცდება.